Da, mă rog, მოგახსენოთ. Სამცხე-ჯავახეთის რეგიონში გაზიფიცირების პროექტთან დაკავშირებით, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის, როგორც საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებისთვის, ასევე სამეწარმეო საქმიანობისთვის და ეს პროცესი რეგიონის მასშტაბით უნდა იყოს უწყვეტი რეჟიმით სრულ გაზიფიცირებამდე. 2022 წლის გეგმის მიხედვით ტენდერები უკვე ჩატარებულია და მალე დაიწყება სამუშაოები რეგიონის 14 სოფელში. Amis შემდეგ კი რეგიონში რჩება 59 სოფელი გაზიფიცირების გარეშე. Მინდა გთხოვოთ რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია 2023 წელში ახალციხი, ადიგენი, ასპინძა და ბორჯომის მუნიციპალიტეტებში დაგეგმილი გაზიფიცირების ახალი პროექტების შესახებ. Სამწუხაროდ გვაქვს რამდენიმე ტიპის საკითხი გადასაწყვეტი. Zogat, na it kosom, sakartvelosh 93%-iania gazifitsireba da es ert-erti qvelaze magali machvenebelia, tu ara qvelaze magali machvenebelia zogadat gazifitsirebis kutkhit sva koknebs rom shevadarot, magram gvesmis rom gazi unda qvelas da survilebi da shi shemtkhovashi es aris zalyan obyekturi survilebi da sachiroebebi, amitom chven kharjavt tselitsatshi 100 milionamde da tken esitsit, imitoro byudzhetit gansazghulia gazifitsirebaze, sakhamtsipo agzeles gazifitsirebas, chem sangareshits iqo რამდენი ათასი დამატებითი ოჯახი მიიღებს გაზს უახლოეს შემდეგი ორი წლის განმავლობაში, მაგრამ სამწუხაროდ 2018-19 წლებიდან მოყოლებული ჩვენ ქონდა პრობლემა, რომ ბევრ ადგილას შეიქმნა ახალი ინფრასტრუქტურა, მოხდა გაყვანა ხაზების, მაგრამ ვერ ხდებოდა დაერთება და მოსახლეობის ჩართვა, რაც იყო აქტუალური კითხვა ბევრი დეპუტატის მხრიდან დასმული. მთავარი პრობლემა არის ის, რომ სოკარის ან ძირითადი ოპერატორების ინტერესები არის გათვალისწინებული ტარიფში, შესაბამისად არის ხარჯები და არის არაადეკვატური სიტუაცია. აქედან გამომდინარე, ვიმუშაობთ ინტენსიურად ენერგეტიკის მარეგულებელ კომისიასთან და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს ხანებში კომისია გაითვალისწინებს ამ ნიუანსებს და ყველა ის პრობლემური პროექტი თუ სოფელი, სადაც ჩაბარების პრობლემა იყო, მოგვარდება და დაერთება მოხდება ყველგან იქ, სადაც ჩვენ უკვე გვაქვს ინფრასტრუქტურა. სადაც არ გვაქვს ინფრასტრუქტურა, აქაც ვართ ეფექტიანობის შეფასების შესაბამისად, ანუ სადაც უფრო ადვილია და ნაკლები დანახარჯებით ერთი მოსახლის ან ოჯახის გაზიფიცირება ხდება, პირველი პრიორიტეტები რა თქმა უნდა ენიჭება ასეთ პროექტებს და შემდგომში რა თქმა უნდა უფრო და უფრო ძვირი პროექტების გაზიფიცირება გვიწევს. ამიტომ ეს არის ლოგიკა და საბოლოოდ ჩვენ ამ ლოგიკას მიყვებით. 22 წელს გამოაცხადეთ ტენდერები, მიმდინარე მოკვემ 23 წლის სამუშაოებზე, ნაწილი ტენდერების უკვე დასრულებულია და ფიქრობთ, რომ უახლოეს ხანებში ყველა ტენდერი დასრულდება და შესაბამისად ის საბიუჯეტო ასიგნებები, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, სრულად იქნება აფისებული და აქ ჩამორჩენა არ გვექნება.